გაბრიელ ეპისკოპოსის სასულიერო სკოლის მოსწავლეებმა ტრადიციას წელსაც არ უღალატეს. გასული საუკუნის 70-წლიანი ისტორიის ფურცელი გადაშალეს და ამჯერად ბებია ბაბუების ეპოქაში დაგვაბრუნეს. ჩიტის კაბებითა და ჭილოფის ქუდებით დამშვენებულმა მეჩაიე და მეაბრეშუმე გოგობიჭებმა საბჭოეთისთვის დამახასიათებელი ომახიანი სიმღერები და ცეკვები შეასრულეს. იშრომეს და კოლმეურნეობაში ცეკას მდივანით საპატიოდ ისტუმრეს. ბავშვებს პედაგოგის ნათია გორდელაძის დახმარებით კომუნისტური ეპოქის გაშარჟება არ გასჭირვებიათ. იუმორით შეხედეს წარსულს და ასე მსუბუქად ერთი საათით გააცოცხლეს იგი მათრიალობაში. ძალიან გახარებული ვარ, ცოტა უცნაურიც იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ასეთი კონცერტი არასდროს არ მქონია და ცოტა სასაცილოც იყო და მამ გამახარა ძალიან. ცოტა კი ვინერვიულე, მაგრამ ვინც რა. ძალიან კარგი შეხვედრა იყო. ჩემი აზრით ეს ანუ მოულოდნელი ორი იყო, ხა არ ვიცოდი როგორ გამეკეთებია რა, მაგრამ რომ მიხვდი ამ სცენარის შინაარსი, გავითვალისწინე რომ მე უნდა ვიყო ხა თავი და იმის მიუხედავად მოვიგეს როლი და მე ვფიქრობ რომ გამოვიდა ეს თვითონ სცენარი კარგი და უნდა გადავხადო ჩვენ მასწავლებელს და პედაგოგებს ამ დიდი სიურპრიზი გაკეთებით. მართალია იმ დროში არ მიცხოვრია, მაგრამ გადმოცემი ძალიან საინტერესო იყო. სიმღერები არც ისე გამეძლო და სოლოს ფერა და მადლობა უნდა გითხრათ ნათია მასწავლებელს ამ ყველაფრისთვის. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ დღით. დიდ მადლობას ვეუბნები ფოტინე მასწავლებელს ამ შვენიერი დღისთვის. რა თქმა უნდა, მხიარულად ვაკეთებდით ამას, ძალიან გვეხარო და ცოტა კიდე დავიხარე, მაგრამ ღირდა ამას, ძალიან კარგი გამოვიდა ჩემი აზრით და რაც ყველა კაგად თამაშა თავის როლი, მე მგონი ღირდა ახლა ამას, როგორც ამდენი რეპეტიცია და ერთ რეპეტიციას ავაცანდი, კარგი იყო. ძალიან მომეწონა ეს დღე, მართალია მასწავლებელს ძალიან დიდი შრომა დასჭირდა იმისათვის, რომ ეს სპექტაკლი ასეთი ლამაზი გამოსულიყო, მაგრამ მართლა ღირდა ამას, რადგან ყველა ძალიან მოეწონა და მე ძალიან მაყოფილი ვარ ამ დღეს. ძალიან კარგი და სახალი კონცერტი იყო. ძალიან ემოციური და სასასილო. ჩვენ ყველანი რეპეტიციებზე ხალისობდით და მე მგონია რომ აქ ვინც ესწრებოდა და ისინი დაუბრუნდნენ ძველ დროში. უკვე რამოდენიმე წელია ვაკეთებ შემაჯამებელს სხვადასხვა ჟანრში და ნუ დიდი ფიქრის შემდეგ ეს პარტიტურები რადგან ჩემთანა არსებობდა დამენანა ძალიან რომ რაღაცა მართლა გადამეყარა ესე რომ ვთქვა და გადავწყვიტე რომ აქედან ამომერჩია ისეთი სიმღერები რომლებითაც შეიძლებოდა გაგვეცოცხლებინა მაშინდელი ეპოქა და თავის მე მგონი არც ისე ურიგო დარჩა ისე ამონა ბავშვებმა ბავშვებს გავაცანეთ პირველ რიგში ის დრო ნუ თავისი წარსული თავისი კარგი და თავისი ცუდი რა თქმა უნდა და თავის მადლობა ღმერთს რომ მე მგონი გამოგვივიდა იმ დროში დაბრუნება ცოტათი და გავახალისეთ დედიკოები და ბებიები და ბაბუები. ვითხრა და განაცხადა მთავარი ნიზანი აი ამ საღამოსი გახდათ ის რომ აი იმ დროს შექმნილი ძალიან ლამაზი ნიმუშები სასიმღერო ხელოვნების, მუსიკალური ხელოვნების აი ამის წარმოჩენა იყო მთავარი და მთავარი და ამავე დროს ნუ ბავშვებმა რომ ასე თუ ისე მაინც პატარა წარმოდგენა იქონიოთ იმაზე თუ რა იყო, როგორი ცხოვრება იყო, როგორ შრომობდნენ მათი წინაპრები, ბებიები, ბაბუები და უფრო უფროს თაობა, აი ამის გამო გადაწყდა რომ ეს ღონისძიება გაკეთებული, მე მგონია, როგორც მასწავლებელმა, ასევე მოსწავლეებმაც თავი გაართეს ამ მომცანას და მშვენიერი საღამო გვაჩვენეს, ასე რომ მადლობა მათ. გაბრიელ ეპისკოპოსის სკოლის მოსწავლეებს მომავალში საპასუხისგებლო თარიღის გახსენება მოუწევთ. ბავშვები საქართველოსთვის ერთ-ერთ მტკივნეულ, თუმცა საამაყო და გამორჩეულ წარსულს გააცოცხლებენ.